კოპენჰაგენის სინათლის ფესტივალის ფარგლებში 50-ზე მეტი ინსტალაცია მოაწყვეს. ორგანიზატორების თქმით, კოპენჰაგენის სინათლის ფესტივალი ევროპაში სხვადასხვა სახის ნათების ყველაზე დიდი გამოფენაა. ფესტივალზე დაახლოებით 300,000 სტუმარს ელიან. მათ შესაძლებლობა ექნება დღამით განსხვავებული კოპენჰაგენი ნახონ. ორგანიზატორებმა 4 კილომეტრიანი საფეხმავლო და ველობილიკი მოაწყვეს, რომელიც თითქმის ყველა ინსტალაციას მიჰყვება. შესაძლებლობა მაქვს ხელოვნება საჯარო სივრცეში კოპენჰაგენის პეიზაჟების ფონზე ვეზიარო. ნათება იცვლება. ეს კარგი საშუალებაა ქალაქის სხვა თვალით დაინახო. ინსტალაციები მთელი კოპენჰაგენის მასშტაბითაა მოწყობილი. მათ კი ერთი ნამუშევარი სახელწოდებით მწვანე სხივი აერთიანებს. მწვანე ლაზერი ცაში 3 კილომეტრზეა გაშვებული. ხელოვანი ოლე სამსე საჯარო სივრცეში სინათლის ხელოვნების წარმოდგენით კმაყოფილია. კოპენჰაგენის ფესტივალი შესანიშნავია, ეს ნამდვილად კარგი იდეაა, როგორც კოპენჰაგენისთვის, ისე ხელოვნებისთვის. თქვენ ხედავთ ქალაქს ახალი პერსპექტივით. ყველგან ეს განსხვავებული სინათლე ხვდება. ჩვენ ამ ისტორიულ ნაგებობას სრულიად ახალ განზომილებაში ვხედავთ. ოლე სამსე ილუსტრატორ იაკობ ფელინგსთან თანამშრომლობდა ინსტალაციაზე სახელწოდებით სიყვარული და ომი. ჩვენს ნამუშევარს სიყვარული და ომი ჰქვია, რადგან ის უკრაინელთა სასიყვარულო ამბებს ეხება. სურდა აქცენტი რაღაც განსხვავებულზე გამეკეთებინა, ვიდრე უბრალოდ ახალ ინფორმაციაზე. მინდოდა ადამიანების ცხოვრებაზე გამემახვილებინა ყურადღება. ომი ნამდვილად რთულია, საშინელებაა, თუმცა ყველაფრის მიუხედავად იმედი უნდა შევინარჩუნოთ. სიყვარულით ცხოვრება უნდა გავაგრძელოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში სიცოცხლისთვის ბრძოლა არ ღირს. ლამაზი გარემოს შექმნასთან ერთად ფესტივალის მიზანია ყურადღება გაამახვილოს სოციალურ პრობლემებზე. ნამუშევრები შექმნილია სხვადასხვა სოციალურ თემაზე, როგორებიცაა გარემოს დაცვა და წყლის დაბინძურება. კოპენჰაგენის სინათლის ფესტივალი კიდევ 3 კვირა გაგრძელდება.